ხშირად წასვლა დარჩენაზე სწორია, თანაც ალბათ ბევრად უფრო ადვილი, ხალბატონო გაჩერება შორეა, ხალბატონო დაიკავა ჯადგილი. ჟამბა ვერა უჟამობამ დამსერა, ისიც ვიცი გამყოლაკად მინდივარ მერეა, რომ აქ მუშაობ ამჯერად დავქნას მართველობის დიდივარ, ვიცი ჩემზე ბევრი რამე გაიგებს, ისიც თითქმის ყველაფერი ჯორია, ხალბატონო ბილეთი თუ აიღე, დარაუშავს შენ ხომზრიე შორე. ცხოვრობდა ალბათ მომცრო წყნარ სახლში ის როგორც ბავშვი, ცელკი იყო და თანაც და ხანაც ზანტი, ის კითხულობდა საბავშვო წიგნებს, უყვარდა ალბათ კაპიტან გრანტის ორივე შვილი, იყო გულჩვილი, ერიდებოდა მისტიურ ფიქრებს და ზუმდა კანტი, ის იხსენებდა ბავშვობის სიზმრებს ისე უბრალო გულწრფელი დარდით. დათუბისადმე ვნახავთ გალეშილს, დავქნათ თქვენზე მეტად მემტკივა, მე მიყვარს გზები წასვლათ არეში, და თუ გამრიყეს ამი ბოროტეს სიძულველს, მაინც ძნელად ვიკარებ, თუ ქალი მიყვარს, მიყვარს ბოლომდე, რა მოხდა ჯერაც ვერ შემიყვარეს, და ბოლოს მაინც სიცოცხლე მიდის, და ბოლოს რჩება მკვდარი რიცხვები, ასეთი ვარ და ვერ გავხდი ფლიდი, ასეთი ვარ და ვერ შევიცვლი. ხო, ჩვეულებრივად ქვია ალექს, წამით ჩათვლემა და ისო ფხიზლობს, ღამით დაშორდა საყვარო გოგოს, თან არაფერი შეცვლა თითქოს, წვიმს და უყურებს ამინდის პროგნოზს, ფანჯარას აღებს, გოხდება ყავა, თან ნერვებს უშლის სისველე თასი, იცის რომ მალე ქუჩაში გავა და ისერინებს წვიმაში ტაქსით, უყურებს უშმურ ღამეს და სახლებს და მძღოლი ჩუმად მანქანას მართავს, სიგარეტს იღებს და ასანც ანთებს, ჩვეულებრივად იცხოვრებს ალბათ. ხო, შემოდგომი სინანული. სინანული თუ გზას გაანათებს, მაშინ გაქრება ჩემი შეცდომა. თუ კი სიცოცხლე იყო ღალატი, სიკვდილი რატომ გავს შემოდგომას? რატომ იძინებს ნამოსი თბილად? ფოთლების ყვითო იხურავს საბანს, ფოთლები ცვივა, ფოთლები ცვივა, სინაცრის პრია დაცათი არ ჩანს. ელიან საკინგს ბეღურებს ხედავ, ველია სადაც სივცე თელია, ვერცერთი ქალი და ვერ არც დედა სიცარიელეს ვერ უშველია, დავრჩებით ასე კვლავ მე და სივცე, სადამ რიც გავძლებთ ალბათ ვიქნებით. იყავით შიტი, ამბობდა ქრისტე, სად მეფრინავენ და უჩიდები, ცოტა ხნით დარჩით ჯერ ხომ არ ცივა, ცოტა ხნით დარჩით და ღმერთის გწამდით, ფოთლები ცვივა, ფოთლები ცვივა, არ შეგეშინდეთ დაგიყრით საკინგს. ის კითხულობდა სიმბოლისტებს, ხან მოდერნისტებს, ხან ნიჰილისტებს ემხრობოდა, ხან ოპტიმისტებს, მისდევდა მოდის გემოვნებას და დროის პოზას, პრინციპულობდა პოლიტიკოს ნათლავდა ბოზად, ხან კი მესიად, წამდა ასე, ასე იტყოს მოდერნის ვალი, ის იყო ხშირად დარბაზები და ტაშით მთვრალი, უმზერდა სურას და ესმოდა მხოლოდ ჩარჩოს, უყმართა ღმერთი, შირდებოდა ხანდახან ვერდი, ხანდახან ღმერთსაც აშინებდა წკერდით გაროზვით, შინდაც შექსპირზე ლაკლაკებდა უფროკის სარტრზე, მიაკითხავდა ხშიარად თეატრს უფროკი პარტებს, ცნობილია თვალით უყურებდა ცხოვრებას სცენას და მერე ყველას დასანახად ჭრიდა ვენას, ცხელგულზე სვამდა აგზნებული ჩაის და ყავას, ლუდს და შამპანურს, ალკოჰოლურს ესთავისთავად, იდეებს ნაწილს გამოჩნდა და ხანაც კლავდა, ეგონა ქვეყნაც სრულიერი მას პარაგავდა, ეგონა თავის იდეებით მუდამ სავსეა, სამდა ასეა, ასე ითხოვს მოდერნის ვარ. ღამის წელი, ნუ გაიკვირველ, თუ ნახავ დაღლს, არაფრობაში დაღლს არაფრით, სად მიდის ჩემთვის ძვირფასი ხალხი, სად არის ძველი თბილი ქალაქი, უკვე დაბნელდა და შუქსარ ვანთი, ხომ იცი მიყვარს, როცა ღამეა, დიდი ხანია, არ გავარ ჰამლეტს, არც დონ კიხოტოს დიდი ხანია, ბრძოლა დამთავრდა დამორჩა ტრობა, უკვე ფუჭია ძალ დატანება, მაგრამ ასეთი უაზრო ყოფა, მაწუხებს ხოლმე დამენანება, ნუ გაიკვირე ჯერად დავღლულ ვარ და მალე მოხწრე რამე სხვას ახალს და მე არა ვარ ისე ავყია, როგორიც ხშირად გონი ვარ ამ ხალხს, ნუ გაიკვირე ვამთავრებ განგებ, წერილს წერილი უეცრად მორჩა, რადგან დაბნელდა და შუქსარ ვანტებ, ხომ იცი მიყვარს, ღამეა, როცა. უძლური სინათლის ქალაქი, ქუჩები უფერო ფერის, სულ ყველას უყველას მაკაცი, სულ ყველას უყველას მტერი,
იქ სადაც არ ხდება სიახლე, არავის არ აქვს ბედი. იქ სადაც იციან სიმართლე, მაგრამ არ იციან მეტი. იქ სადაც ცვლილების სურვილი, არავინ გაიოლო თავში, არ აქვს ციცოცხლის სურვილი, მაგრამ აქვს სამოთხის საშვი და თითქოს შტილები დადიან, უაზრო წრეწირებს კრავენ, იქ სადაც არაფერს ჩადიან, უბრალოდ ცხოვრებას კლავენ, იქ სადაც თენდება არასდროს, ღამეში ეძებენ გროშებს. ჰაერი მაინც არ ჩარაზობ, ჰაერი დროს, მადლობთ.